Kau nak urut staru zias dah usman staru FM sahalam webs Leon ini sari zegagat sump sahalam si dobis. Telekompanija Rustavi Ortan დაკავშირებით მიმდინარე რეაქციაზე ქუთაისის პარლამენტთან აქციის მონაწილეები დეპუტატ დავით ლორთქიფანიძეს დაუპირისპირდნენ მათ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფაც მიაყენეს დეპუტატს. აქციის მონაწილეებმა ლორთქიფანიძეს რუპორი ესროლეს და პიჯაკი შემოახიეს. სიტუაციის განმუხტვა პოლიციელებმა მოახერხეს. აქციის მონაწილეები ხელისუფლებისგან მედიის ზეწოლისგან გათავისუფლებას ითხოვენ. Инциденти ამით არ ამოწურულა. Схломის გახსნამდე დეპუტატები დათო ლორთქიფანიძე და უმცირესობის წევრი აკაკი მინაშვილი ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ და პირისპირების მიზეზი გახდა პარლამენტის მიმდებარე აქცია, რომელსაც რუსთავი ორის მხარდასაჭერად თავისუფალი ზონისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მართავენ და პირისპირება სხდომათა დარბაზში მოხდა. Rustavi Oris მეწილეებისა და ქიბარ ხალვაში სასამართლო პროცესის მორიგის ხდომა 19 ოქტომბრამდე გადაიდო. Მოსამართლე თამაზ ლურთმელიძემ Rustavi Oris შუამდგომლობა ხდომის გადადების, მოსამართლის საცილებისა და საქმის მოსამართლეთა კოლეგების განხილვის შესახებ არ დააკმაყოფილა. Თუმცა მოსამართლე დაეთანხმა Rustavi Oris ადვოკატების მოთხოვნებს იმ ნაწილში, რომ დაეკითხოს სამხარაულის ეროვნული ბიუროს ექსპერტი წინა პროცესზე ქიბარ ხალვაშმა, მოითხოვა ექსპერტიზის დასკვნის საქმეში ჩადება. Ამ დოკუმენტით ხალვაშის ადვოკატის თქმით დასტურდება, რომ ხალვაშს Rustavi Oris სანაცვლოდ იმაზე ნაკლები თანხა გადაუხადეს, ვიდრე იმ დროს სამაუწყებლო კომპანია ღირდა. Телекомпания Rustavi Oris საქმთან დაკავშირებით ჩვენს სამთ შეკითხვებს მინისტრებთან და პარლამენტის წევრებთან. ასე ეხმაურება ტელეკომპანიის ირგვლივ ატეხილ სკანდალს ამერიკის ელჩი საქართველოში იან კელი. ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს და დიდ მნიშვნელობას ანიჭებს მედიის დამოუკიდებლობას. აზრის გამოხატვის თავისუფლებას მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანია იყოს პლურალისტური მედია გარემო. ჩვენ განვაგრძობთ თვალყურის დევნებას, აცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. Დღისხვა სიახლეები რუსეთი განაგრძობს თავისი უკანონო კონტროლის გავრცობას საქართველოს სუვერენულ ტერიტორიებზე, აცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გაეროს გენასამბლეის 60-მიათე სესიაზე სიტყვით გამოსვლისას. Პრემიერმა ქვეყნის საფრთხეების წინაშე მდგარ გამოწვევებზე საუბრა და აღნიშნა, რომ სამწუხაროდ გაეროში მისი ბოლო გამოსვლის შემდეგ რუსეთის ფედერაციამ სოხუმსა და ცხინვალთან ხელი ეგრეთ წოდებული ინტეგრაციის შეთანხმებას მოაწერა. „მე ვგმობ ამ ცოცავ ანექსიას და რუსეთის მხრიდან საერთაშორისო სამართლის უგულვებელყოფას“, განაცხადა პრემიერმა და ხაზი გაუსვა გაეროს გენასამბლეაზე ყოველწლიურად მიღებული რეზოლუციის მნიშვნელობას იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლვილთა სტატუსის შესახებ. Генералური ასამბლეის 60-მიათე სესიაზე სიტყვით გამოსვლისას ირაკლი ღარიბაშვილმა ყურადღება გაამახვილა საერთაშორისო უსაფრთხოებაში ქვეყნის მიერ შეტანილ წვლილზე. მისი თქმით, საქართველომ არაერთხელ დაადასტურა, რომ მზად არის უსაფრთხო საერთაშორისო გარემოს უზრუნველსაყოფად. გასცეს იმაზე მეტი, ვიდრე მოეთხოვება. Ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ჩემი ქვეყანა მებრძოლთა რაოდენობით სიდიდით მეორე ქვეყანაა, რომელსაც წვლილი აქვს ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში. ჩვენი მებრძოლები მსოფლიოს საუკეთესოთა რიცხვში არიან. ისინი ჩემი ერის საამაყო შვილები არიან. მინდა ვისარგებლო ამ შესაძლებლობით და პატივი მივაგო მამაც ქართველ მებრძოლებს, მათ ვინც სამშობლოს სამსახურში დგას და მათ ვინც თავი შესწირა მშვიდობასა და თავისუფლებას. ჩემი ქვეყნის წვლილი ჩვენ საერთო უსაფრთხოებაში ამით არ მთავრდება. საქართველო ასევე ჩარს მხარს ევროკავშირის სამშვიდობო მისიებს და სიდიდით მეორე წვლილი შემტანი ქვეყანაა ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ევროკავშირის ხელმძღვანელობით მიმდინარე მისიაში. საქართველოს უსაფრთხოებისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის უმნიშვნელოვანესი ნაწილია ჩვენი მზარდი ურთიერთობები ნატოსთან. შარშან გამართული სამიტის შემდეგ ალიანსი დათანხმდა საქართველოს პრაქტიკული მხარდაჭერის არსებითი პაკეტის მინიჭებას, რომლის მიზანიცაა საქართველოს შეიარაღებული ძალების გაძლიერება და ჩვენი, როგორც ნატოს მოკავშირის ინტეგრირების დონის ამაღლება. აბრეშუმის გზის აღდგენა არის აზიასა და ევროპას შორის ეკონომიკური და კულტურული კავშირების გაღრმავების მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გაეროს გენერალური ასამბლეის 60-მიათე სესიაზე სიტყვით გამოსვლისას. Შარშან მეწილად მხვდა პატივი გამეცხადებინა საქართველოს გეგმები აბრეშუმის გზის ფორუმის დაარსებასთან დაკავშირებით. დღეს მე ვამაყობ, რომ ეს იდეა განხორციელდა და სულ რამდენიმე კვირაში თბილისი უმასპინძლებს ამ ტიპის პირველი მაღალი დონის ფორუმს. საქართველო განლაგებულია აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელ უმნიშვნელოვანეს გზაჯვარედინზე, რასაც ხაზი გაესვა, როდესაც საქართველომ წელს უმასპინძლა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრას და აზიის ინფრასტრუქტურული ინვესტიციების ბანკის პირველ შეხვედრას.
განაგრძობთ გამოშვებას გორში სტალინის ძეგლის დადგმას გორის საკრებულო მხარი არ დაუჭირა კენჭის 9-12 ერთის წინააღმდეგ დასრულდა სტალინის ძეგლის დადგმას ხმა მხოლოდ ნინო ბურჯანაძის პარტიის წევრმა მისცა გორის საკრებულოში სულ 15 დეპუტატია სხდომას რესპუბლიკური პარტიის ერთი დეპუტატი არ ესწრებოდა ხოლო თავისუფალი დემოკრატების წევრი დარბაზში საერთოდ არ იმყოფებოდა და შესაბამისად მას კენჭის 9-ში მონაწილეობაც არ მიუღია სიახლეები 20-დან თურქეთმა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დიდმა ბრიტანეთმა საფრანგეთმა გერმანიამ და სპარსეთის ყურის ქვეყნებმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს, სადაც რუსეთს მოუწოდებენ დაუყოვნებლივ შეწყვიტოს თავდასხმები სირიის ოპოზიციასა და სამოქალაქო პირებზე და ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლაზე გაამახვილოს ყურადღება. გამოთქვამთ ღრმა შეშფოთებას სირიაში რუსეთის სამხედრო ძალების ყოფნაზე და განსაკუთრებით რუსეთის საჰაერო ძალების თავდასხმების გამო, რომელიც ჰამაზე, ჰომსსა და იდლიბზე გახორციელდა, რასაც მშვიდობიან მოსახლეობაში დანაკარგი მოჰყვა. მათ ისლამური სახელმწიფოს სამიზნეები არ გაუნადგურებიათ, ნათქვამია ერთობლივ განცხადებაში. მოსკოვი კი კატეგორიულად უარყოფს, რომ რუსული ავიაციის ქმედებების გამო სამოქალაქო პირები დაიღუპნენ. კრემლი აღნიშნულ ინფორმაციას საინფორმაციო ომის ნაწილს უწოდებს. ირანმა სირიაში ასობით სამხედრო პირი გაგზავნა. ირანელი სამხედროები ლიბანურ ორგანიზაცია ჰეზბოლასა და ერაყელ შიიტ სამხედროებთან ერთად ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მასშტაბურ სახმელეთო ოპერაციას ჩაატარებენ. საჰაერო მხარდაჭერას კი რუსული ავიაცია უზრუნველყოფს. თავის მხრივ ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ თეირანი მოსკოვის მიერ დაწყებულ ოპერაციას მხარს უჭერს. რამდენიმე დღის წინ რუსეთი, სირია, ერაყი და ირანი ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლის ფარგლებში ბაღდადში ერთობლივი საინფორმაციო ცენტრის გახსნაზე შეთანხმდნენ. და ბოლოს, ბრუნდება თუ არა საქართველოს საერთაშორისო რადარებზე. ვითარება რეგიონში და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. საერთაშორისო გამოწვევები და ქვეყნის შიდა და საგარეო პოლიტიკა. გატარებული რეფორმები, საინვესტიციო გარემო და ადამიანის უფლებების დაცვა. საქართველოს პრემიერისა და ქართული დელეგაციის მთავარგზავნილებს გაეროში უყურეთ სტარვიზიაზე და უსმინეთ რადიო Star FM-ზე დღეს 20 საათზე. გადაცემაში აქტუალური თემა. გადაცემის სტუმრები იქნებიან საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გიგი გიგიაძე და ამერიკანისტი ვასილ კაჭარავა. აი ასეთია ჩემს ხელთ არსებული ყველა ძირითადი სიახლე. ამ დროისათვის მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით.